სახელმწიფო ვერ გადაწყვეტა ჩვენ სად ვდგავართ ქართველი მუსლიმები, რა ადგილი გვიკავია ზოგადად სახელმწიფოში და ვინ ვართ ჩვენ ზოგადად ამ ქვეყნისთვის. ყველაზე მტკივნეული თემა ჩემთვის და ჩემი მეგობარი მუსლიმებისთვის ეს არის, რომ ჩვენ ქართველ მუსლიმებს გვაიგივებენ თურქებთან ან თათრებთან სულაც. ჩვენც ამ ქვეყნის მოქალაქეები ვართ, ჩვენც გვიყვარს ჩვენი ქვეყანა და იმის თქმა, რომ რახან მუსლიმი ხარ, ქართველი არა ხარ და რაღაც ასეთი სტიგმები, ჩემი აზრით, უნდა დაინგრეს. მეგობრების მაგალითად შემიძლია ვთქვა, რომ ხშირ შემთხვევაში აიგივებენ თურქებთან, ელაპარაკებიან ან თურქულად, ან სხვა ენაზე, ინგლისურად. ყველა მუსლიმისთვის, ჩემი აზრით, არასასიამოვნო ფაქტია, რადგან ჩვენ გვაიგივებენ ქართველ მუსლიმებს თურქეთთან და თურქეთის რესპუბლიკასთან. როდესაც ჩემ მეგობრები, ვინც ანუ ჰიჯაბს ატარებენ, ან თავს ან ლოცულობენ მეჩეთში შესვლის დროს, აი მაინც თითის საშუალი ხდება ეს საზოგადოების მხრიდან და საკუთარ მიწაზე გიწევს ისე თითქოს ვიღაც სხვა კუთხიდან ჩამოსული ხარ. ქვეყანაში არსებული ასეთი მდგომარეობა პირველ რიგში უნდა აწუხებდეს ჩვენს მთავრობას, ჩვენს ხელისუფლებას, ვინაიდან სწორედ ის ქმნის ხელოვნურ ბარიერებს იმასთან დაკავშირებით, რომ არმის წეს უფლება მუსლიმებს აშენონ აი ეს მეჩეთი. აჭერის მაგალითიდან რომ ვთქვა და ყველაზე მწვავე რაც კი შეიძლება ჩემთვის იყოს ამ ეტაპისთვის, ეს არის მეჩეთის მშენებლობის ამბავი და მე უბრალოდ ვიტყოდი, რომ ეს ყველაფერი არის საჭირო ქართველი ხალხისთვის, ქართველი საზოგადოებისთვის. თუ თურქეთი ჩვენ ვამბობთ, რომ არასწორად იქცევა და ცუდად იქცევა იმას ის რომ თქვა იმ კულტურულ ძეგლებს რაც ძველი ქართული არის და ამას არაკეთებს, მაშინ გამოდის რომ ჩვენც მას ვემსგავსებით და მისნაირ სახელმწიფო გამოვდივართ და ვამბობთ, რომ იცი რა, ჩვენც არ აგიშენებთ მეჩეთს და არ გეკნემათ მეჩეთი. რატომ უნდა ვიგივდებოდეთ ჩვენ თურქეთთან? ეს ყველაფერი გამოწეულია იქედან, რომ ჩვენ არ ვიცით, ვინ არიან ეს თავსაფრიანი გოგონები, თავსაფრიანი ადამიანები და ეს ვთქვათ, როგორი ადამიანები არიან ისინი. რეალურად ეს ყველაფერი, ეს შიში და ეს ვთქვათ, რაღაც დამოკიდებულება, ცუდი ნეგატიური დამოკიდებულება მოდი ჩემი აზრით იქედან, რომ არ იციან ადამიანებმა ერთმანეთის შესახებ. ხშირად ისტორიის სახელმძღვანელოში ისტორია გადმოგვცემს, მაგრამ მასწავლებლები აკეთებენ არასწორ აფიშირებას და ეს მოსწავლეებისთვის, ანუ ალბათ ყველა მუსლიმ და მეც მქონია შემთხვევა, როდესაც სკოლაში ჩემი ისტორიის მასწავლებელი მეუბნებოდა, რომ აი შენ მუსლიმანი არ უნდა იყო, იმიტომ რომ იცი რა, ისტორია კარგად მოგეხსენება როგორც არის და მე ამას გასწავლი. ის დამოკიდებულება, რომ მე ვარ, რადგან ვარ მუსლიმი, არ ვარ ამ ქვეყნის სრულფასოვანი მოქალაქე, ფიქრობ, რომ საზოგადოებაში არსებობს მეტწილად, თუმცა ამ ყველაფერს აღვივებს თუნდაც ის ხელისუფლების მიერ გაკეთებული გარკვეული განცხადებები და ყველაზე მთავარი ალბათ ჩვენი მთავარი მტერი რუსეთი ახორციელებს ამ ყველაფერს და ის ცდილობს შეაძულოს საზოგადოებას როგორც მუსლიმი ხალხი, ასევე ჩვენი მეზობელი თურქეთი და მტრის ხაც გვიქმნეს არასწორს, რომ ვის უნდა ვებრძოლოთ, ქართველი საზოგადოება უნდა ვებრძოლოთ თურქეს და დავივიწყოთ ის რეალური მტერი, რომელიც ყოველდღე გვავიწროებს და ჩვენს ტერიტორიებს იტაცებს. Ну, მუდმივად იმის ხაზგასმა, რომ არ მჭirdება თურმე სამასი მეჩეთი მაქვს ქვეყანაში და წავიდე და იქ ვილოცო და ავიდე სოფელში იმისთვის, რომ თქვათ, ის ლოცვა რაც მე მინდა შევასრულო, ჩემი აზრით არასწორია. ანუ მე თუ საუბრობ ტოლერანტობაზე და მულტიკულტურულ სახელმწიფოზე, მაშინ მეც მომცენ საშუალება და შესაძლებლობა იმის, რომ ვიდგე იქ და ვილოცო იქ, სადაც მე მჭirdება რეალურად. თუ ჩვენ გვინდა რომ დემოკრატიული ნორმალური სახელმწიფო შევქმნათ და თუ ჩვენი სიტყვებით რომ ვამბობთ რომ ჩვენ ვართ მულტიკულტურალური და ასე ვთქვათ ტოლერანტული სახელმწიფო, მაშინ ჩემო სახელმწიფო მე ეს უნდა დამიმტკიცოს. ჩემი მთავარი მიზანი ეს არის, რომ მე იმ ქვეყანაში სადაც ცხოვრობ და ჩემი არის, მე აქ თავს კომფორტულად უნდა ვგრძნობდე.